Ტოვებს თუ არა თანამდებობას უკრაინის ეროვნული პოლიციის ხელმძღვანელი კვლავ უცნობია. ხატია დეკანოიძემ გავრცელებული ინფორმაცია ჟურნალისტების შეკითხვისას არ უპასუხა. ბრიფინგზე დეკანოიძემ ოდესის ოლქის ეროვნული პოლიციის მთავარი სამმართველოს ხელმძღვანელ გიორგი ლორთქიფანიძის გადადგომაზე გააკეთა განცხადება და აღნიშნა, რომ ის ამის შესახებ ინფორმაციას ფლობდა. Хочу сказать и анонсировать, что где-то через месяц, три недели, первая такая группа следователей и участковых у нас... ჩემი თანამდებობიდან წასვლის საკითხზე, როდესაც მე ასეთ გადაწყვეტილებას მივიღე, პირველ რიგში თქვენ ჟურნალისტები შეიტყობთ. რაც შეეხება ლორთქიფანიძის გადადგომის საკითხს, რა თქმა უნდა, ვიცოდი ამ გადაწყვეტილების შესახებ. ეს ბატონი ლორთქიფანიძის პირადი გადაწყვეტილება. გიორგი წესიერი პოლიციელია და ყოველთვის სამწუხაროა, როდესაც პატიოსანი პოლიციელები ტოვებენ თანამდებობას. ჩვენ მადლობელი ვართ მის მიერ გაწეული სამსახურისთვის.